რა ფერხართ ვიცი? რაშია აბა საქმე მომახსენეთ ახლა? ვის ვირთავ ცოლად რომ ვიცოდე? მაკარის გოგო როა ქეთინოით ვიცი? იმას გირთავ ცოლად მამოდოლე ვარ. დე ინახე რა ვარი მზითები მაქვს ჩამოწერილი. წე ვიკითხო. მიდი აბა დაუშვი. ბახმანები, ბუხმანები, თარცები და ბაცმანები, კულმანები, სულმანები, ნარცები და ბოხტანები, ბანკალები, ხანკალები, კანის კუნის ტანტალები, განცები და სულუმები, ნარცი, სურცის ბაცმანები, კანის ტანტი. რიას კითხო? რა იყო ბატონო ლევან? რა არის ეს რა? ეს მზითია რა ქნა ბატონო ლევან, მაკარმა რა ჩამაწერინე ის წე ვიკითხე მეცე. ეს ვერ არის ლადალაგებული. ეს წე იკითხეო ესე მითხრა რა. სად არის ქეთოი მაინც მანახე თვალად რო ვინახო ვინ არის რა? ქეთოი, ქეთო. მოდი გოგო აგერ, მოდი გოგო. შემოდი გოგო. შემოდი გოგო, მოდი. მე ვიყვანე თავადო ლევან. ესაა ქეთო. ეს არის ქეთოი? ეს არის ქეთოი, ჩვენი ულამაზესი ქეთოი. მომისმინე ქეთო, შენი ხელთუქმნელი სილამაზე თუ დააბიჯებდა ზესტაფონის მიწაზე, მე ამდენ ხარ რატო არ ვიცოდი? მე ძალიან პატარა ვიყავი, როცა მამამ პოლონეთში წამიღო. და ქართული კარგად არ იცის. Jestem Polak, rozumiesz po polsku? Pani pięknie. Dziękuję bardzo. კი ვერ გევიგი ახლა შენი დალაგებული ლაპარაკი, მე მარა. ეს პირბადე ეიწია და დამანახე შენი სილამაზე. აწიოს? აწიოს. აწიე გოგო. უიმე დედა! აწიოს? რა არის კაცო ეს? ესი. რა არის ეს? ესი ულამაზესი ქეთოია ჩვენი. ვინ არის ულამაზესი ქეთო? ესე. ეს მე მიყვანო გალო ცოლა. რა არ მოგეწონა? ვინ არის ეს ელვაში დაბული თხასავით რო იხედება? რა არის ეს? აქ არა რა თხა სხვა ამბავი არის და მე თუ ეს საქმე ასე დავტოვო, ჩემი გუბუ ათამაშეთ ხეში დილას საღამომდე სულ ყველა თქვენ თუ არა აგუწეთ სულ ყველა თქვენ რა მიქნეთ. რა იყო ვიდა? აი რა იყო.